საქართველოს უბედურება ქართველ ერში თვითონ წევს, გამიგეთ რომ ძალიან მატერიალისტია. აი სასოფლო სამეურნეობის რაც თქვენ ახსენეთ, სამეურნეო რატო და გეტყვი რატო? ფორმალურად სახელმწიფო ხომ დაიყოს. თუ ეს გაუქმე, სახელმწიფო აღარ დაგიფა. იქიდან აღარ დაგაფინანსება. სახელმწიფო შედგა გარედან. შინაგანი მოთხოვნილება კი არ იყო ქართველი ერისა. ეს ისე რა, გაერო და იქიდან შეგვიკოწიწეს. როგორც აი გუნდი შეგიქმნიან, ხო? გაიძულებენ გუნდი შეიქმნას ფეხბურთის ფედერაცია და ამას შევაერთებ ჩემთან. ეგ იმას კი ანიშნავს, რომ მაგარი გუნდი ხარ. მე მინდა მაინტერესებს, რომ შენ უნდა იყო აქ ჩემთან. ხო, შენი მოვალეობა ის არის, რომ ჩემპიონი გახდე. შენი მოვალეობა ისე, რომ მე შეგეთამაშო და შეყოლთვის წააგო. აი ეს შედარება არის. ესე იგი, სახელმწიფო იგივე არის. და შედის იმ გაერთიანებაში, ვთქვათ, რომელსაც ქვია ევროპული სოფლიო გაერთიანება, მაგრამ მთელი თავისი პოტენციით კი არ შედის. ეს არის შეყოწიწებული. გარედან შეგვაკოწიწეს. ეგ სტატუსი მოგვარიჭეს და რატო გეტყვი? თუ ამ სტატუსს ჩვენ დავარგავთ, ესე იგი გამოდის, რომ დამოუკიდებელი რუსეთთან ხარ. ეხლა ამ დამოუკიდებელი ფსევდო სტატუსით შენ ამბიცია გაქვს და უკვე ევინჩილებ რუსია აღარ გინდა, აღარავინ აღარ გინდა, ევრო გაერთიანება. ვინ შექმნა ნომინალურად იმას ეტენები, მაგრამ ის არ გიგებს. და უბედურება კიდე რა არის? არ ვიღებს ისა. იცი რატო არ ვიღებს? იმეება შექმნეს, ჩვენ არ შევქმნით როგორც ჩვენი ერი როგორც სახელმწიფო. და ბერძენი არ შეუქმნიათ იმას. საბერძნეთი როგორც სახელმწიფო ბერძენმა შექმნა, ხო? დიდი ხანი იყო ევრო თავისი ყველაფერი. მარტო შევთითხნეს ჩვენ. სხვა ქვეყნები არ შეუთითხნიათ არც ევროპული ტერიტორიები. თან ჩვენ ვართ აზია ტერიტორია. ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. აზიის ტერიტორიაზე ქმნის დასავლეთი ევროპული ვითომ ფსევდო დემოკრატიული სახელმწიფო საქართველოს უარქმევს. მაგრამ შინაარსით კი არა ვართ ესეთი. ჩვენი თავი ჩვენ არ შეგექმნია. ქვეყანამ უნდა შექმნას თვითონ სახელმწიფო. და დააბრუნოთ ყველაფერში ჩანს. სულ ყველაფერი გარედან იყო. რა ეხლა ის მეკითხვა, რატო გვაგინდა ეს? აი რატო გააკეთა დასავლეთი მეება? ერთადერთი მთავარი მოტივია. თუ შენ ამას გარედან არ შეიქმნი, შენ ვერ ქმნი შენ თავს და იმე რუსეთთან იქნები. რუსეთთან თუ იქნები, მე შანსი აღარ მექნება მათ შემოსვლის. ამიტომ ქმნილი სახელმწიფოს ხარჯებს ეგენი იღებენ, რომ როცა იქნებ შეუდგა ფეხი. ჯერჯერობით ვერ შეუდგა ფეხი. მაგრამ ცდილობას არ აკლებენ, ეგრე ხდება რა. თუ არა და აიკრებენ ბუდანებას სწავლენ. თელერი ქვეყნებიდან წასულან. ხო გაჯიგდები აიკრებენ ბუდანებას სწავლენ. ხო გადაყვებიან ხარჯებია ყველაფერი ხო. ხო და უყურე სინჯავენ იქიდან აქ ჯერჯერობით აი ამ რეჟიმში ვარ. შეთითხნილი სახელმწიფო ევროპელებისთვის, რომ თუ ეს არ გვექნება ჩვენ, კავშირი აღარ გვექნება არც ევროპა, არც ამერიკა, ისინი ვერ შემოვლენ, ფეხს ვერ შემოდგნენ. ახლა კი ვაფინანსებენ, იმიტომ რომ ისინი ვიწყობენ, ისინი კარნახობენ ტერმინოლოგიას, ღირებულებას, მორალს, ყველაფერს იმაშვებიან, რომ რაც შეიძლება შეგექმნას ილუზია იმისა, რომ შენ ევროპელი ხარ. და იმავე წუთში აღარ მოგიდება რუსეთთან ურთიერთობა. აი ეს მიწილი. ვართ ევროპელები. რატომ ეს მაიმუნობა? აი მაინც შეთითხნილი ქვეყანა ვარ და ისევ რუსეთმა შეთითხნოს ეს ქართველი თუ იტითხნები და თუ არა და ამ დამპალმა ევროპამ რო შემთითხნებ მე მიიღე რა შეკეთილი ზაღლო რა. მოკლედ მე მიიღე რა. აი შეთითხნილი რო ვართ არის. არა ვართ რა ამ ძალიან. მე გარედან ვართ მოხეული და გრძელდება ნომინალურად დროში, პასპორტით, ევროპული მითითებებით, ჩამოდიან იქიდან ექსპერტები ვითომ, ჭამენ სვამენ და არავინ ყურადღებას არ აქცევს როგორ ვიძირებით. ისინი განგას არტეხენ რომ აი პენსია რა არის 80 ლარი. რა არის ადამიანს შეიძლება კაცო პენსია გერმანიაში 80 ევრო აქვს პენსია? არის კი ესეთი გერმანელი მაინტერესებს. შემწეობაც კი არ იქნება ასეთი მცირე. შემწეობის სიმცირე მინიმუმი ევრო ამერიკული იმაში სივრცეში არის 500 ევრო. 500 ევროდან არის შემწეობა. აი საბერძნეთს 300 ევრო აქვს შემწეობა. 300 ევრო. აქვს იმას 80 ევრო. ერთხელ არ დააყენა დასავლეთი მეება, რომ მოითათ რატო აკეთებ ამას რა? რომ ბაძა არ უნდა. ჩვენი კარგი არ უნდა. არა ეს გაწდეს რა. დაპატარავდება ერი, მე ძალიან ადვილად მე ამის აღება შეიძლება. განსაკუთრებით ის ნაწილი არ ევასებათ, მაგრამ აი ვინც მართლმადიდებლებს ხო იციან მაგერმას. და ხელს უწყობენ განამართლმადიდებლებს. განამღუდელებს უწყობენ ხელს. დასავლეთიდან ხელს უწყობა მათ არ აქვს. ხელს უწყობენ სეკულარებს. ფინანსებით დახმარებით, რომ ერთმანეთში მტრობა იყოს. სხვარი მტრობა. ეს მტრობა დემოგრაფიულად ხო დარტყმას აყენებს მოსახლეობას. გაჭირება ხო არის? გარბის ხალხი მანდე და შემოდის სხვა
სხვა შემოდის, მაგას დასავლეთი უფრო აკონტროლებს ახლა. ჩინეთი რო შემოვა, მან და ინდოეთი და მთელი რიგი ხარახურა ხალხი იქიდან. და დასავლეთი გააკონტროლებს ანუ რუსეთი. ჩვენ მაგას ვერ გავაკონტროლებთ. ამიტომ ჩვენ ფსევდო სახელმწიფოებამ დაგვიყვა და ეს უხარია ქართველს. აი რა თამაშით ვიღაცას რა, ბავშვი რო უხარია თამაშობს დედობანას. თოჯინა მიეცი და დედა, მამობანა. ჩვენ მიხარია მთავრობას და მთავრობა, რა პრეზიდენტია, გახარებულია მარგველაშვილი. პრეზიდენტია და თუ მიიწვიეს სადმე რაღაცა ბედნიერია. მარგველაშვილი, კვირიკაშვილი, აი საქართველოს წარმომადგენლობა საზღვარგარეთ, კამბერაში მისმა ჩაფეხება თუნდა ახლა კანადაში საქართველოს საერთო. ამიხსენ ისთვის არის. აქაური ქართველებისთვის არის, მოდელისთვის არის. აი ისთვის არის. აი ბიუროკრატია გადი, ფული ფინანსდება. ასევე არის სასოფლო-სამეურნეო ისა სექტორი, სამინისტრო. აგრარული მართლაც არ არის, გეთანხმებით სულიად მოშლილი ხდება. რა აგრარული, ის აგრარული, აი სოფელი და მეურნეობა არ არსებობს, არც სოფელი არ არის და მეურნეობა როგორ იქნება. სოფელი არის საერთოდ. აბა შევისწავლოთ, რომელია წელგამართული სოფელი. ხო იყო კომუნისტების დროს დამითვალიერებია კახეთის რეგიონების სოფელი მართლა წელგამართული იყო რა. მდიდარი ცხოვრება იყო, აქან ეყენა ყველას დასავლეთ იმებშიც იყვნენ წელგამართული, აი ისეთვე ყურიმეშიც ლეჩხუმში. აი უკვე რკინის ჭიშკრები, მანქანები დააყენეს, გამართული იყო გლეხი. მარტო ახალგაზრდა თუ გამორბოდა თბილისში, მაგრამ სხვებს რა თქმა უნდა, კაის ჭამდნენ, კაის სვამდნენ და ხელი ქონდა და ყველაფერი. აი დღეს გამართული სოფელი თუ არის რა და რამდენი. აი ესე მედგრად რო დგას თავისი ოჯახით და ან არის სურვილი არა გიწანწალს. აღარ არის სოფელი არა. ეს სექტორი მოიშალა. მაგალითად რეგიონებში ადამიანები აღარ არის. აი მოხედეთ ორი ყურებული მოხუცებული იყო. თის რეგიონები დაიშალა. აღარ თადარჩა მარტო და ეგზოტიკური ტურისტული იმით ქართველი წავა იქა და დაათვალიერებს სურათებს გადაიღებს დაადებს Facebook-ზე ითხრაჭება. იქ ცხოვრება აღარ არის. ბარში წამოვიდნენ, ბარშიდაც ნახეთ უკვე ქალაქის ტიპზე გადავიდა ყველა და მანდ ნელ-ნელა ხალხი გაიკრიფა ეს. საერთოდ სამინისტრო აგრარული არის, მაგრამ ის ხალხი, რომელიც ამ აგროს იმას უნდა ამუშავებდეს, საზღვარგარეთ გადაყარეს. აბა გადახედე, რამდენი პროცენტი არის სოფელს მოწყვეტილი ხალხის საზღვარგარეთ. ქალაქს მოწყვეტილი ნაკლებია. სულ სოფელს მოწყვეტილი, აგროს მოწყვეტილი ხალხია იტალია, საბერძნეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ასე. პროცენტით ეგენი არიან, 80%-მდე თუ მეტი არა. ძალიან ცოტა მოდის ქალაქებზე. აი ქალაქელი ყოველ ფესვი ქალაქის ფესვი რო გადმულიყო და თბილისელი, მერე იქიდან ბათუმელი. ეგეთი იშვიათია. ძირითადად სოფლები შეიცვალა დასავლეთი, აი მთის რეგიონებიდან, კახეთიდან აიყარა. ყველგანია. აი თურქეთი ყოლა იტალიაში რო ნახე. ის სულ რაიონებიდან იყო ეს ხალხი. ზოგი აფხაზეთიდან ტოლვილები, ზოგი ოსეთიდან ტოლვილები. გადაიყარა ხალხი უსახკაროა და. სად არის სოფელი არ გამომიჯო. თბილისში რა თქმა უნდა, თბილისში ახლა ასφალტზე თოხნა არ არსებობს. აი სოფლის სამინისტრო, სასოფლო სამეურნეო, იმიტომ არის ფორმალურად რომ შედგეს სახელმწიფო და ყველაფერი უნდა ქონდეს, რაც არის საზღვარგარეთ. უბრალოდ ბიუროკრატია გაზრდა და ამაზეც დასავლეთი წავიდა, იმიტომ რომ დაფინანსება ხო გარედან არის. აბა ახლა ჩვენ მაგდენ იმას ვერ დავაფინანსებთ მოსახლეობა. ჩვენი მოსახლეობა სიმბოლურად აფინანსებს. მარტო გადასახადებით ივსება ბიუჯეტი და ვერ გააყევთ ამ ხალხს და არაფერი აღარ აქვს და ხელფასები ძალიან მცირეა. მთავრობის სტრუქტურებშიც ხელფასები არ არის მაღალი ხო. 1000-600 მაგ რაიონებში არის აი ესე დაბალ სტრუქტურებში მთავრობაში ვინც არის დაკავებული. ესე იგი ყველაფერი ეს რო შევიღოთ, პასუხი ასეთი გაიცემა. რატომ არის ფორმალური სახელმწიფო? ვინც შექმნა და შეადგინა ეგა? ეგ იმას ვკითხოთ და მეტყვის გადავარ. იმიტომ ეს მჭირდება ესე და დაფინანსებაც მჭირდება ცოტა და შედგენილობა სახელმწიფო დაფინანსებაში და წაირეკლება. გადმოგიგზავნის იმ დროს რომ შენ ფორმალური სამინისტროები შევინახოთ. თუ შეამცირა მაგის ისა, სამინისტროები ლიკვიდირებული იქნება და შესაბამისად ქვეყანას სტატუსი წაერთმევა და აქედან უკვე შენ პრეტენზია დასავლეთ სამაზე აღარ შენ იქით აღარ გადახვალ. აქით იქნები. რუსეთიც წაში შეცდა. რუსეთიც შეცდა რა უნდა საქართველოს შენ მიანიჭე მაგას დამოუკიდებლობა ყველანაირად. აფხაზეთით ჩააბარე, ოსეთით ჩააბარე და დამთავრდა. სულ შენკენ იქნება ეს ხალხი. მიანიჭე თავისუფლება, დამოუკიდებლობა, თუნდაც ტერიტორია გადაკეტე იქით. ვარ შემოვიდეს თურქები და დააფინანსე ცოტათი. და აც აღარ ჩაერია. აი ეგ დასავლეთმა გააკეთა, რუსებმა ვერ გააკეთა. აქედან ერი დაიხიჩა ორად. ესე მდიდრული ნაწილი ევროპისკენ არის, ღარიბები რუსებისკენ.
რაც თუთა გამოთაყვანებული ღარიბი არის პაპუგაისებით ევროპაულთა. არც იცის რატო. თუ დააკვირდით, პროლეტარებს რუსეთია, უნდა არაფერი რო რა მდიდრებს არ უნდა. აი ეს რა, რუსმა წააგო ბრძოლა იცი, სამაგიეროდ ვიღუპებით ჩვენ. რუსმა წააგო, მაგრამ აი განკვირვებია ქართველებს, აი გაუცემული ვარ. ვერ ხდები რომ ქვეყანა ნადგურდება. ასე შეთითხნილი ქვეყანა, აი რა გიხარია რომ დროშა მაქვს და დამოუკიდებელი ვარ და ვზეიმობ დამოუკიდებლობას. ესე ჩაიქოხები დამოუკიდებლობაში თუ სიკტილს უყურებ, მე რა თქმა უნდა ესეთ დამოუკიდებლობა. რაზმინ ეს დამოუკიდებლობა რას გვატყუებენ? მე გვატყუებს დასავლეთი, როცა ჩვენ მოვკვდებით როგორც აი და რჩება რუსეთს ეგა. იმიტომ რომ შეგვადგინა იმან და არა ჩვენ თავი შევარ შეგვიგებია. არც მიგვიღო. მეგვიღე მაინც რო შეგვადგინა ახლა მეგვიღე. შეგვადგინა და მოხსა პირობები ასეთი. გამოაცხო 300 გვერდიანი წიგნი თუ 500 გვერდიანი დაგვიდო გაეროს იმეს და აი რა პირობები უნდა დავიცვათ. ახლა ქართველი ცნობიერება თუ იცი ამას როგორ დაიცავს. ჰომოსექსუალიზმს ვერ ვიღებ. აჯაპტა რა მოსახლეობის ის ნაწილი. არ არის სწორი. აი პუნქტებს ხო ვერ ვასწავლეთ ჩვენ. იმანაც თავი შეიკავა და არა ჯერ არ ახართ მზად, არ არის თქვენთან დემოკრატია. თითქოს დემოკრატიის ეტალონი იყოს ჰომოსექსუალიზმი საქართველოში. არ არის ქართველი ჰომოსექსუალისტი არ ყოფილა არასოდეს და ეს გარშემოხვეული აი ხელოვნურად გაახო ჰომოსექსუალისტებს რაღაც მცირე ჯგუფი. აი ეს ხელოვნურად არის ყველაფერი ხელოვნურად. არ არის რა კავკასიური იმაში არ დებს ეგა ხალხმა არ აი ფიქრათაც კი არ ქონია არ არის ეგა. სხვა ერებში კიდე იყო ანტიკურ რომში, საბერძნეთში, ქართულ სინამდვილეში ასად ანალებში მე არ წამიკითხია. კი არა ჰეტეროსექსუალიზმსაც ცხენებად რა. ჰეტეროსექსუალი ცოლთან ეგეთი არიან ეგეთი ადამიანები. ამან კიდე ჩამიწერა ისა რა გადარია რა მოსახლეობა გადაირია აყებდა ხალხი ნუ და ის გარკვეული ნაწილი ძალად შეთითქეს და დაფინანსებით წაახალისეს. აი დაგაფინანსებ და ესეთი იყავი. ესეც დებილია და აი განაზებული ბიჭები, საყურეები, საკიკინები, სულ გადაგულის რა. აი ამ მოთხოვნილებებით ახლა თუ დაგიყვაყოფილებ ევროპაში შემიშვებ, ეს ხო ტყუილია. ეს მოთხოვნილები დააკმაყოფილა ბალტიისპირეთმა. აი ეს დააკმაყოფილა რომ შეიყვანა საბერძნეთმა ეს მოთხოვნილები დააკმაყოფილა. აი რომელმა ქვეყანამ დააკმაყოფილა? აი არ მივიღოთ ჩვენ ეს არა. იმიტომ ჩვენ არ ვიყავით სახელმწიფო და საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ვიყავით ჩვენ ერთ-ერთი იმათ მომიაზრებული და SSR-ის ქვეყანა ვიყავით SSR-ში დამოუკიდებელი საბჭოთა სოციალისტური საქართველოს რესპუბლიკა. ამერმა ახლა ეს სტატუსი წაართვეს და დასავლეთმა მოახვია თავისი სტატუსი. ამას დავარქვით ჩვენ დამოუკიდებლობა. არა ვარ ხალხი დამოუკიდებელი არა. როგორც საბჭოთა კავშირის დროს დამოუკიდებელი არ ვიყავით და ვიყავით მაინც ქვეყანა ზუსტად ეხლა ესე არა ვარ დამოუკიდებელი, მაგრამ არა ვარ ქვეყანა. თორე იქ ქვეყანა იზრდებოდა დემოგრაფიულად, არ იყო გაჭირებული, არ იყო მათხოვარი და ზნეობა ასეთი იყო უფრო უკეთესი ვიდრე ახლა. ამ რელიგიურ იმაში უფრო გათახსირებულობა მიჩინა თავი. ვიდრე ათეისტურ ქვეყანაში. ათეისტურ ქვეყანაში პაპიროზი მე მაგალითად ინსტიტუტში აუდიტორიაში არამე არ ეწეოდა, გოგო ჩუმად ეწეოდნენ სხვაგან. ჩუმად და ესეც თუ შეასწრების და ჩააქროვდა. აი ჯერ ჩემს რა. ასე თვითონ იცოდა რომ ეს ეცე არ არის მიღებული საზოგადოებაში. მალავდნენ. სახში მალავდნენ. ხოლო ამას არ დაენახა. დღეს იცით კაიტორად ითვლება. იმიტომ ეს არის უკვე განვითარება. ევროპამ რატომ მოგვაყვია თავზე განვითარება ჰომოსექსუალიზმი, პაპიროზის წევა, აი ამაში შეიძლება ჩვენ ბრალი დავდოთ ევროპას, მაგრამ ძირ არის ჭკვიანები არიან და შენ თუ ვერ ხვდები. ეს ახლა ამას პროპაგანდას თავის ქვეყანაში კი არ ეწევა. იმის ვალი არის ინტერესები. ჩვენ წამოვეკიდეთ ამას ჩვენ. ერში არ აქვს ინტელექტუალური ძალები, იცი რომ ჭიჭყინისა და მუშტიკრივის გარეშე და დიდის გინების გარეშე ანალიზით თუ დაუპირისპირდები ევროპა, ამერიკას, მაშინ ხარ კაცი. აგინო ეხლა გალპება ამერიკა, გალპება რუსეთი. აი ეს არ არის ინტელექტუალობის დამადასტურებელი რაღაცა ლექსიკონი. ანალიტიკოსები ჭირდება, სადაც ყავს ეს ხალხი, სადაც ყავს ჩვენი ხალხი. მითხარით, სადაც ექსპერტები. გამოვიდა და ნატო კარგია, მეორე ექსპერტი არა რუსეთია კარგი. ეს არის ანალიტიკოსი. ეს არის მოჭირული ბავშვები. ჩვენ პრობლემა გვაქვს ჩვენში ქართველებს. რა არის გვაქვს ჩვენ და აქვს მათ რა? ისტორიას გადავხედოთ, რა არის ეს ისტორია? წარსული. მე წარსულში ყველაფერი წმინდა იყო. წარსულის ცუდი არ გავიმეოროთ. მაგიტომ არის ისტორიის შესწავლა კარგი. ჯერ ლომონოსობა, მანამდე პლატონმა. პლატონს ეცია
ფოტოშოპის ისეთი იდენტური არის ეს გამონათქვამები, რომ იტყვი ერთმანეთისგან ხო არ გადაწერეს, თუმცა პლატონი წინასწრებს ლომონოსოვს. ლომონოსოვი ეს მიხეილ ლომონოსოვი რა, ხო იცით გისწავლიან ლომონოსოვის ისა. მე საუბრობ. პლატონმა თქვა ესეთი რამე, რომ ხალხი რომელიც დაივიწყებს წარსულს, მომავალი მათ არ ეკნებათ. ეს პლატონის აზრი არის გასუდასტვაში. იგივე სიძახის ლომონოსოვი. ხალხი რომელიც დაივიწყებს წარსულს, მათ უფლება არ აქვთ მომავლის, დამატებულია უფლება. უფრო უკეთეს სიძახის ამერიკელი ესპანური წარმოშობის ამერიკელი ფილოსოფოსი ჯორჯ სანტაიანა. 52-ში იტალიაში გარდაიცვალა. დაბადებული ესპანეთში, მაგრამ ყველანაირად ამერიკა და ჰარვარდში განათლება მიიღო. აი მას აქვს ესეთი რამე. ხალხი რომელიც წარსულს დაივიწყებს, განწირული არის იმისათვის, რომ ის წარსული არ განმეუღესო. აი ეს უფრო მომწონს მეტი რა. პლატონი ხო გენიალური აზრია. ქართველს რო გადმოვიტანო. ქართველმა დაივიწყა წარსულის დავამატება. მე ჩემი დავამატება. დაივიწყა ქართველმა საქართველოს ისტორიის ცუდი ხარეები გააფერადა და ეს განწირულებას წარმოადგენს ის თვალსაზრისით, რომ ყველა ვარიანტში ის განმეუღება და მეუღება. აი ეგ თქვა სანტაიანა. ქართულად შეიძლება ესე დავალაგოთ. ხალხი, ადამიანები, რომლებიც წარსულს დაივიწყებენ, განწირული არის იმისათვის, რომ ის წარსული განმეუღეს. ამიტომ დასკვნა, წარსული კაი გაქვს, წარსული კარგი გაქვს, დაივიწყე, ავტომატურად მეუღება, ცუდი გაქვს. ამ შემთხვევაში სანტაიანა იძახის ამას წარსულის ცუდი ვარიანტი. იმიტომ ყველა წარსულს აქვს ნათელი და ბნელი. და აქ ამ შემთხვევაში ფილოსოფოსი იძახის, რომ წარსული ცუდი თუ გაქვს, თუ იმას დაივიწყებს შენ, ის განმეუღება. უნდა იცოდე რა არის ისტორიაში. ჩვენზე არის ნათქვამი. ჩვენი ისტორიის წარსული ყველაფერი კარგია. და თუ ყველაფერი კარგია, მეორდება. გამეორებულს რომ ხედავთ, კარგი არ არის. აწყო თუ კარგი არ არის, ეს აწყო. ამ გამონათქვამებით გადავალ წარსულში ეს ყოფილა. წარსულში ყოფილა ესეთი გმირები, როგორც არის 9 აპრილი, ტატუნაშვილი. აი თორმე რა გმირები ყოფილა. იმიტომ არის ჩვენი საქმე შავად ხალხო. ჯერ არავის არ უცხოვრია წარსულში. არ შემოგვინახა ერთმა 400, 600 და 1000 წლის კაცი რომ ცოცხალინით მოგვიყვეს წარსული. ისე შეიძლება სიზულელები იყოს. ყველაფერი ეს მოქცეულია წიგნებში, რომელსაც ქვია ქართლის ცხოვრება და რაღაც წყაროებია სომხური, არაბული და თურქული წყაროებშია კიდე ჩვენის გაბნეული. და იქ ახლა ყველაფერი სინათლეა, ჩვენ და ყველაზე მაგრები ვართ ჩვენ. აი გაუთავებლად რომ გვაყარებენ ვახტანგ გორგასალი, გიორგი წყინვალე, თამარ მეფეს ისინი შეურაცხყოფილია ისო წმინდა ისა. აი როგორ შეურაცხეთ ეს? შენ რა იცი თამარ მეფე იყო? რაღაცა წაიკითხე და დაიმეორე რა. რა ცოდვილი არის ხო? თიანი ანგელოზი იყო ისა. და თუ ის კარგი იყო და ეს გვახსოვს ყველას მთელი უბედურება ის არის რომ ჩვენ საქართველოს ისტორიით წარსულით ცხოვრობთ. აი სანტაიანას აზრი იმიტომ მომწონს. ამიტომ ვაკრიტიკებ აწმყოში საქართველოს ისტორია მოქმედებს ჩვენ წარსულის და ვიძახი რომ ვარ უნდა ვთქვათ მაგაზე. კარგი არ აქვს წარსული ჩვენ და დავიწყოთ თავიდან. ამას ქრისტეს გარეშე ვერ გავაკეთებ. ჩვენ კიდევ ვაბრუნებენ უკან. დავბრუნდით. მოუშვით წერები, დაამრავლეთ მოხდლები. დავერიეთ ერთმანეთს არ იყო დარეთ საქართველოს ისტორიაში. მუშტიკრივი არ იყო ბაზალეთის ტბა და რომელი ერთი სოფლებზე გადაკიდება. რამის ვერ გაერთიანეს საქართველოს. ეს მოხდლების აღორძინება რა. წარსულში ვარ გუდა რამე ეს მართლმადიდებლობა. არავის არ უქეთია რომ სანტაიანას ხმაზე წარსულში ესე იგი დავივიწყეთ მოხდლები რა ვიგინდარები იყვნენ. და განწირული ვართ იმისთვის რომ ის განმეორდა. და განმეორდა წარსულში დავიწყებული მოხდლების არაკაცობა აწმყოში. აი ამის აზრი უფრო მონაწილეა ჯორჯ სანტაიანა. რაღაცა სანდირონება. ერთ სიცნობი პლატონის გაგიგეთ, მაგრამ ჯორჯ სანტაიანა დარწმუნებული ვარ არცეც არ გაგიგეთ ეს არც გვარი დაცა.